საქართველოში უნდა მოხდეს ეროვნული შერიგება და მნიშვნელოვანი არ იყოს პოლიტიკურ ოპონენტებზე ზეწოლა და ანგარიშ წორება. ევროპარლამენტის საგარეო კომიტეტმა 59 ხმით 3-ის წინააღმდეგ მიიღო რეზოლუცია, რომელიც ქვეყანაში არსებულ ვითარებას ასახავს. უკვე ცნობილია, რომ დოკუმენტი საკმაოდ მკაცრია და ასოცირების ხელშეკრულების რატიფიცირებამდე საქართველოს ხელისუფლებისთვის გასათვალისწინებელი მოთხოვნები პუნქტებად არის გაწერილი. Europarlamentis rezolucijis proekti aur dgheshi gamokveqneba, tumtsa ukve tsnobilia interpartiul jgupshi shetakhvebuli teksti, romlis kenchisqrets gushin gaimarta. Rogorc mosavodneli iqo Europarlamentis dokumenti sakmaot kritikuli da mkatsria. Rezolucijis ramdenime punktchi Evropa pirdapir mouzodebs sakartvelos khelisuflebas, demokratiis printsipebis datsvas da oponentebis politikuri demnisgan tavis shekavebas. Europarlamenti khasus vam sakartvelos khelisuflebis mkhridan eronuli sherigebistvis kmedebebis saqiroebas. Sheshpotebas gamotkvams rom tsina khelisuflebis mravali magalchinosani da amjamindeli opozitsiis randomime tsarmomadgeneli romeltsa tsina amdeg siskhlis samartlis sakmeebze gamodzieba daqebuli dapatimrebulia an tsinasar patimrobashia. Sheshpotebulia oponentebtan sabrzolovad martsajulebis sistemis potentsiuri gamoqenebis gamo rats saptsxes uknis demokratiul reformebs. Europarlamenti khelisuflebas aseve akhsenebs rom zlieri ოპოზიციის არსებობა გადამწყვეტია დაბალანსებული და გონივრული პოლიტიკური სისტემის შესაქმნელად, რისკენაც საქართველოს ისრაფის. რეზოლუციის ტექსტის შეთანხმებულ ვარიანტში, რომელსაც ტაბულა ავრცელებს, ისიც წერია, რომ ხელისუფლებამ უარი უნდა თქვა შერჩევით სამართალზე, ამავე პარაგრაფში ისიც დაზუსტებულია, თუ როგორ უნდა ჩატარდეს გამოძიება და რა პრინციპით უნდა დაინიშნონ გამოძიებლები. დოკუმენტი ხაზს უსვამს, რომ ყველა გამოძიება უნდა იყოს გამჭვირვალე, პროპორციული და თავისუფალი პოლიტიკური მოტივისაგან. პროექტში შეშფოთება გამოთქმული პროკურატურის ანგარიშ ვალდებულების ნაკლებობისა და იმ ბუნდოვანი კრიტერიუმების გამო, რომლითაც პროკურორები და გამომძიებლები ინიშნებიან. ევროპარლამენტი ხაზს უსვამს, რომ პროფესიონალიზმი და პატიოსნება უნდა იყოს ძირითადი კრიტერიუმები მათ თანამდებობებზე დანიშვისას. მართველი გუნდის წევრებისთვის ბრიუსელიდან გაკეთებული მოწოდებები მოულოდნელი არ ყოფილა. ქართულ ოცნებაში ამ ტიპის ჩანაწერებს ხელისუფლების კრიტიკად არ აღიქვამენ. კრიტიკას ვერ დავარქმევდი, რომ არ უნდა იყოს შერჩევითი სამართალი. ეს არის სწორედ ის პოსტულატები და ის ფორმულირებები, რომელთაც ჩვენი კოალიცია მოვიდა. ამაში შემაშფოთებელს ვერაფერს ვერ ხედავ. ოპოზიცია, რომელიც ევროპარლამენტში შეხვედრებს გასულ კვირასაც მართავდა ასოცირების ხელშეკრულების რატიფიცირებაზე საუბრობს, თუმცა ამავდროულად ხელისუფლების მიმართ შენიშვნები თავადაც აქვს. მნიშვნელოვანია საქართველოს თუ მოხდება რატიფიცირება ასოცირების ხელშეკრულების. ამავე დროს აღსანიშნავია დიპლომატიურ ენაზე პრინციპში უპრეცედენტოდ მკაცრი გზავნილი განსაკუთრებით ევროკომისრის მოგერინის საქართველოს მთავრობის მიმართ, რომ პოლიტიკური დევნა ეს არის მთავარი ბარიერები საქართველოს შემდგომი ევროინტეგრაციის გზაზე. თავისუფალი დემოკრატები, რომლებიც საერთაშორისო ასპარეზზე გააქტიურებას გეგმავენ, აცხადებენ, რომ კრიტიკისა და მწვავე მოწოდებების საფუძველი ევროპარლამენტარებს მათი პოლიტიკური გუნდის მიმართ განვითარებულმა მოვლენებმაც მისცა. არამარტო ხარდაჭერა, არამედ დაკვირვების პროცესი საკმაოდ დიდია და ზოგადად ეს ჩვენ მეტ პასუხისგებლობას ანიჭებს როგორც ქვეყანას, ასევე მთავრობასაც. მე იმედი მაქვს, რომ ამ საკითხებს მთავრობა უნდა გაართვას თავი. სხვა შემთხვევაში ძალიან დაზარალდება, ვფიქრობ, ქვეყნის იმიჯი და ქვეყნის ინტერესი. ევროკავშირის წესდების 59 მუხლის თანახმად საქართველო შეიძლება გახდეს ამ ორგანიზაციის წევრი, თუ კი დაიცავს დემოკრატიის პრინციპებს და უზრუნველყოფს კანონის უზენაესობას.